ფულის შანსს და თქვენ რა გასახარად Black Mambis წევრი გავხდით, Black Mambis წევრები გავხდით, ოღონდ ჰიტმენები ვართ Black Mambis რა. და ეხლა ვიცნობთ ყველას და ახლა აღარ მოგვიტაცავენ რა. და ეხლა ამ უნდა გვაძველო რომ პლასტიკური ოპერაცია გაგვეკეთა და თმები ამოგვცლოდა და ნიკას არ აქვს თმები. ეს ხო მე რაღაც გაიხადე, ეი, რაღაც. გახდილი მაქვს. ავად გიბაგავს გონი შენ. კა, კა. მეგობრებო, ისა რაღაცა ხარვეზებია და ნიკას თმები მაგიტო არ აქვს და ეს დაიკიდეთ და ჩათვალეთ რომ თმები აქვს რა. ო, მე თმები ისე მაქვს. კაი. მეგობრებო, ამიკომ რა ქვია, ძალიან მაგარი, ანუ მე და დათო ვიყავით ძალიან მაგრები და ეს სათვალეები მაგიტო მოგვცა, მაჭქა მე რა, დათოს არ ვიცი. ბიჭო, მე არ მინდა სათვალეები უთხარი. მოკლედ, ამიკო გვიბარებს საიდუმლო ადგილზე. ხო. და მივალთ და დაგიბრუნდებით. მოკლედ, ნიკა. ხო. მოკლედ, ხო იცი Black Mambis წევრი რო გახდი? ხო. მოკლედ, შენ და დათოს CG გიბარებს. გიბარებთ. CG გვიბარებს სად ხარ? ხო. ამიკო სად ხარ? ამიკო კი არა. ამიკო მე ვარ, კაი სახელები მერე ხოლმე რა. ხო და მოკლედ CG გიბარებს რა. გიბარებთ. და აი თქვენი და რომელიმე ნომერი რომ მომცე რა. კაი, ჩაიწერე 5 7 4 მერე 0 7 0 8 0 3. ხო, დაურეკავ. მედი აბა მეც დამალაპარაკე. ტელეფონი ეცი თომე. აჰა. აი. სიჯი, მე ვარ. ხო. რა ხო ბიჭო, შენი ბოსი ვარ, წესიადი ლაპარაკე. გავი, დიახ, დიახ. მოკლედ. ეხა თქვენთან ვიღაცა მოვა რა. მერე? მოკლედ, მათ ჯიგრები არიან. გაჩერდი ბიჭო! ე. ხა და მოკლედ. მერე იმ დაელაპარაკე რა, ხო იცი რაღაცა დავალება რო გაქვთ მაგით, მაგითთვის. ხო, ხო, კაი. მოკლედ. შენ ბიჭო, ადეს დარბიხარ, ჰა? ტელეფონი დამიბრუნე. ამიკო, ტელეფონი დამიბრუნე. აჰა. იცოდე ეგრე აღარ ირბინო, როცა დაგიბარებ, ბიჭო, გაიგე? ოკეი, ოკეი. სად არის ეხლა ეს ვიღაც? ვა, სიჯის გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მოკლედ. იასამის ფერებისთან უნდა წახვიდე შენ. ბაზარი არა. ხო და მოკლედ. მერე იქ რომ მიხვალ, მაგათ აქვს ნარკოტიკი რა. და ეგ უნდა წამოიღო. აჰა. მერე ე რა მოხდა? რა მოხდა? ე რა? ფანარი ამოვიღე პროსტა. ხო და მერე? ბიჭო. ხო და მერე ნარკოტიკს რო წამოიღებ. გადაგიხდით ოქროს ბრილიანტს და ფულს ჩვეულებრივს. ბაზარი არა. კაი და ანუ რომ მოიტან ისევ ამ ადგილას მოდი. კაი. ხო, მოიცა. ხო და ბიტკოინსაც გადაგიხდი, კაცო, დამოვიწყდა თქმა. კაი. კაი, მოიცადე ეს ნარკოტიკი ეგ დავდო. ეგ არის. აბა. შენ ვინ ხარ? Merry Christmas. ვით ვერ მოიტანა რა. ის ვინ ჯამდება? ხო. ბიჭო, სად ხარ? ბიჭო, ისა, იგივე ადგილზე ვარ რა. პროსტა გაჭედილი ვარ და გადმოგირიცხა. აი, ეს ნარკოტიკისა მოდი, მომეცი. მომე. აჰა. კაი, მოიცა მოგცემ. ორი წუთით მა. მოდი ბიჭო, სად მიდიხარ, ე? საფერშა მინდა, საფერფარეშო მინდა. შო. მაი ესე აიღე. კიდე ძმა. ეს აიღე. კიდე გამოვშვი. ესეც აიღე. არ მომშლია ჩემი ძმა, ე. ეს აიღე. ხო. და მოიცა ფულიც. და ესეც აიღე, ბრატ. აუ, ერთ წუთს. რატო არ აქეთ გამო. სო, აიღე. რა იგარი ხარ. წადი, მიდი. აი. ბოლოს. ხო. მივეცი რა, მოკლედ. ყველაფერი ის ნარკოტიკი მოიტანო. აი. მოკლედ მეგობრებო, ეს იგი აქ მორჩება მე და ნიკა ძალიან დავიღალეთ და ხვალ დაიდება კიდე ოთხი სერია და არ დაგავიწყდეთ რომ გამოვიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო. ნახვამდის. ნახვამდის.